მოგესალმებით ჩემო ლამაზო გოგოებო, დღეს გავაკეთოთ ბადრიჯნის სამარხო ღვეზელი. აი აქ როგორც ხედავთ, შუშავ 3 ცალ დიდ ბადრიჯანს ხავხთან ერთად და შემდეგ ვამატებ 2 დიდ გახეხილ სტაფილოს. ეს ყველაფერი მოვშუშოთ კარგად, დავუმატოთ მწვანე და წითელი ბულგარული, ერთი წითელი და ერთი მწვანე ბულგარული. აგრეთვე მე დავუმატე კონსერვის სოკო. თქვენ თუ გაქვთ ცოცხალი სოკო, შეგიძლიათ ის დაამატოთ და მოშუშეს ესეც. დავუმატოთ აგრეთვე ნიორი, როგორ გამომშრალი, მშრალი ნიორი. დავუმატოთ ტკბილი წითელი პაპრიკა და აგრეთვე დავუმატოთ მარილი. აი ეგ დავუმატე ახლა მე ორეგანო. და აგრეთვე აქ საბერძნეთში იყიდება აი ესეთი ბოსტნეულის სუნელი. თქვენთან თუ არის საქართველოში, დავუმატეთ, მართლა ძალიან უხდება. ბოლოს დავუმატოთ ოხრახუში თვალის ზომით, სადღაც ნახევარი კონა. და აი ეს ჩვენი გულსართიც უკვე სამარხო გულსართიც, მართალი გითხრათ, აი ესეც რომ მიირთვათ ძალიან გემრიელი. აი ახლა ვუმატებ ბოლოს მარილს, როგორც ხედავთ და ჩვენი გემრიელი გულსართიც მზად არის. ახლა ჩემო ძვირფასებო, ავიღოთ ფორმა, რაშიც გინდათ რომ გამოაცხოთ და წაუსვათ ზეთი. შემდეგ ფენად, აი ახლა როგორც ხედავთ, დავაფინე მე ცომი, რომელიც იყიდება აქ ჩვენთან ხორიადიკო, ესე ქვია, არის ღვეზელებისთვის და აი ხა ნახეთ როგორ ჯვარიდინად დავაფინე, რომ ყველა მხრიდან იყოს, რომ არ გამოვიდეს ჩვენი გულსართი ღვეზელიდან და ყოველ დაფენაზე, როგორც ხედავთ, აი ესე მოასხით ზეთი ოდნავ. აი აქ მე მგონი 3 ფენა დავაფინე უკვე თუ არ ვცდები და აი ესეც მეოთხე. და აი ახლა მეოთხე ფენას რო ვაფენ, შემდეგ ისევ ზეთი რა თქმა უნდა და შემდეგ დავაყაროთ, მოვასხათ ჩვენი გულსართი. აი გულსართიც ნახეთ რა ფერებია, მართლა რა გემრიელად გამოიყურება და მართლა კი არა, არის კიდევაც მართლა გემრიელი. და აი აქ ამ მომენტში მე ვაყრი დაბქვილ სუხარს, იმიტომ რომ ჩვენ ყველას თუ რაიმე სისველი აქვს, რომ ამ სუხარმა განეიტრალოს და შეიწოვოს. და შემდეგ ზემოდან ისევ დავაფინოთ, მე მგონი თუ არ ვცდები 3 ფენას დავაფენ. და როგორც ხედავთ, ვიმეორებთ, რომ ზეთი ყველგან კარგად მოусვათ. სულ ეს იყო ჩემო გოგოებო, ჩემო ლამაზებო. არანაირი სიძნელი ამ ღვეზელის გამოცხობაში არ არის, იმედია გააკეთებთ. აი აქ მე ხავ ჭრი ზედმეტ გვერდებს, რომ გვერდები არ იყოს ძალიან ცომი და კარგად გამოშრეს და გამოწყვეს. და აი აქ ხედავთ, რომ გვერდებს უკეცავ, რომ გულსართი გარეთ არ გამოვიდეს, აი ესე ლამაზად. შემდეგ ისევ ბოლო ეტაპი არის, რომ მოვასხათ ზეთი, გვერდებშიც აუცილებლად, რომ კარგად დაიბრაწოს ჩვენი გვერდები და გამოვაცხოთ ეს ღვეზელი 200 გრადუსზე, ზედა ქვედა წვაზე, ну სანამ არ დაიბრაწება ზემოდან. აი აქ ხედავთ როგორ დაიბრაცა ჩვენი ღვეზელი და აქვს ძალიან რაწუნა ცომი. იმედია აი გესმით. სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, როგორც ხედავთ, არანაირი სირთულე ამ ღვეზელის გამოცხობაში არ არის. გააკეთეთ, იმედია გამოიწერთ გვერდს, რითიც მე ძალიან გამახარებთ და ველი თქვენს კომენტარებს. ვინც არ მარხულობთ, შეგიძლიათ აგრეთვე ამ ღვეზელში შეურიოთ ყველი. მე კიდევ მომავალ გემრიელ ვიდეომდე გემშვიდობებით.